ეს ხიდი უნდა გადაიაროთ, თუ საყუნეთში მისვლა მოგინდებათ. სოფელი ახალციხის მუნიციპალიტეტში ზღვის დონიდან 900 მეტრზეა განლაგებული და ოფიციალური მონაცემებით 500-მდე მოსახლე ცხოვრობს. აქ მცხოვრებლები გვეუბნებიან, რომ მდინარე მტკვარზე გადებული ხიდი უკვე წლებია დაზიანებულია. განსაკუთრებით კი საფეხმავლო ნაწილი. როგორც კადრებში ხედავთ, ტროტუარები ამონგრეულია, დაზიანებულია საავტომობილო გზა და ხიდის მოაჯირის ნაწილი. დაზიანებული ხიდის შესახებ ინფორმაცია აქვთ ახალციხის მერიაშიც. მერი ირაკლი ლაზარაშვილი გვეუბნება, რომ როგორც საყუნეთის, ისე მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული სხვა ხიდების საპროექტო დოკუმენტები შეძენილი აქვთ და უახლოეს მომავალში რეაბილიტაციაც იგეგმება. თუმცა კონკრეტულად როდის და რა ფასად არ აზუსტებს. შეძენილია პროექტი მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული, რაც მუნიციპალიტეტს ექვემდებარება და არა საგზაო დეპარტამენტს. ყველა ხიდის და მილხიდის თუ მსგავსი ტიპის ნაგებობის პროექტები უკვე შეძენილია, რამდენიმე პროექტი უკვე დაწყებულია. რაც შეეხება საყუნეთის ხიდს, ესეც გამოცხადება უახლოეს პერიოდში მისი სამუშაოების შესყიდვის ტენდერი და დაიწყება პერიოდულად ყველა ხიდის რეაბილიტაცია. სახელმწიფო შესყიდვების სააგენტოს ვებგვერდზე არსებული ინფორმაციით ახალციხის მერიამ სოფელ ვლიტაში ორი და სხვილისში ერთი ხიდის რეაბილიტაციისთვის ტენდერი 1,400,000-მდე ლარზე გამოაცხადა. კონკურსში მონაწილე სამი პრეტენდენტიდან ყველაზე მცირე თანხა 1,150,000-ზე მეტი ლარი შპს საგზაო სამშენებლო სამმართველო ნომერმა ორმა შესთავაზა და ხელშეკრულებაც გაფორმდა. კომპანიას სამი ხიდის რეაბილიტაციისთვის ვადა 2026 წლის 16 აპრილამდე აქვს.